ქეთის მივესალმები, ქეთი ბაკარაძეა ჩვენთან ერთად. ქეთი, თქვენ იკავებდით აფხაზეთის ჯანდაცვის ყოფილი ჯანდაცვის მინისტრის თანამდებობას. ხო და სწორედ მე ამ პერსპექტივიდან მინდა რომ გელაპარაკოთ, იმიტომ რომ ეს თქვენ გაძლევთ კონკრეტულ გამოცდილებას, მათ შორის ამ ოჯახებთან ურთიერთობის. აი მე მეცადე ჩავომეცვალა ჩემ თავში ყველა ის ორგანო, რომელიც წესით ვალდებული იყო, რომ იქ ყოფილიყო თვალჭრელიძის ქუჩაზე. და მგონი ბოლომდე ვერც ამოვწურე ყველა ორგანო, იმიტომ რომ იმდენი დუბლირებული მოვალეობა არსებობს ჩვენს ბიუჯეტში და სახელმწიფო აპარატში, რომ რთულია ჩამოთვლა, მაგრამ გვაქვს ჯანდაცვის სამინისტრო, დევნილთა სამინისტრო, ხო, რომელიც ამ ყველაფერს კურირებს, გვაქვს თბილისის მერიას აქ თავის სოციალური სამსახურები, გვაქვს აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობა და შესაბამისი სტრუქტურები. და კიდევ არის დარწმუნებული, რომ გაფანტული რაღაცა სტრუქტურები, რომლებიც წესით, მაგრამ იქ აი ვერაფერი ვერ დავინახეთ. ეს ხალხი დარჩა ესე ღიაცის ქვეშ. როგორ უყურებთ თქვენ აი ამ ბოლო მომხდარ ამბავს, რა შეცდომები დაუშვა სახელმწიფომ, რა შეიძლება სხვანაირად მომხდარიყო? პირველ რიგში მოგესალმებით და ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მტკივნეული, რომ თქვენ სწორედ ამ საკითხით დაიწყეთ ჩემთან საუბარი, იმიტომ რომ ეს ისეთი თემაა, რომელიც სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოებისთვის პრაქტიკულად მივიწყებულია. არ არის პოპულარული ჩვენი ხელისუფლებისთვის, როგორც დევნილები, ისე სამწუხაროდ ოკუპირებული ტერიტორიები, ოკუპაცია და დღეს ამაზე არავინ არ საუბრობს. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ არაერთი უწყების მანდატში შედის დევნილი მოსახლეობის მიმართ მზრუნველობა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის დევნილობაში მყოფი აფხაზეთის ლეგიტიმური ხელისუფლება, რომელსაც მე წარმოვადგენდი წლების განმავლობაში, რომელსაც აქვს ცალკე ესეთი სამინისტრო, დევნილთა საქმეების სამინისტრო, რომელსაც რა თქმა უნდა დევნილების სოციალური პრობლემების მინიმუმ შესწავლა, იდენტიფიცირება და სხვადასხვა უწყებებთან მედიაცია ევალება, მათ შორის იურიდიული მომსახურება, რომელიც აი ამ კონკრეტულ ადამიანებს ესაჭიროებათ, ასევე არის გრძელვადიანი განსახლების საკითხით დაკავებული უწყება, რომელიც საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მანდატის ქვეშ შედის, ეს არის ეკომიგრანტების და დევნილთა საარსებო წყაროების ესეთი სააგენტო, რომელსაც საკმაოდ ესეთი შთამბეჭდავი ბიუჯეტი აქვს. ეს ბიუჯეტი. ასე რომ აქედან გაიცემა ფული, ხო? გაიცემა, ასე ვთქვათ, ამ უწყების კომპეტენცია არის უშუალოდ გრძელვადიანი საცხოვრისით უზრუნველყოფა დევნილი ოჯახების. აქ იყო 120 ოჯახი წარმოდგენილი ამ ჩასახლებებში. 7 ასე ვთქვათ იზოლირებული კორპუსია, რომელიც ფაქტობრივად დაკავებული იყო სრულად ჩვენი საზოგადოების ყველაზე მოწყვლადი, არ მხოლოდ დევნილებით, სოციალურად დაუცველებით, მრავალშვილიანი ოჯახებით, მათ შორის ეკომიგრანტებით, რომელთაც აი ერთ-ერთი ყველაზე მძიმე მდგომარეობა ჰქონდა და დევნილებით. ჩვენი გუნდის წარმომადგენლები, რომლებიც დევნილთა მიმართულებით მუშაობენ, დაახლოებით 3 თვის განმავლობაში ეკომუნიკაციობდნენ ამ ადამიანებს, ამ ჩასახლებაში მცხოვრებ პირებს, უწევდნენ მათ კონსულტაციებს და ცდილობდნენ, რომ რაღაცნაირად მიეპყროთ ყველაზე ცოტა თბილისის მუნიციპალიტეტის მერის ყურადღება. თუმცა მერმა აი ხელი დაიბანა, თქვა რომ ეს ჩვენი საქმე არ არისო. ტექნიკურად რომ ვთქვათ, აი მორალურ ნაწილში თავი დავანებოთ, ტექნიკურად სწორად თქვა, მართლა არ არის მერის საქმე. იცით რა, როგორი სეგრეგაცია მოახდინა მან დაზარალებულების. ანუ მან დაიწყო ესე იგი ყურადღების გადატანა მხოლოდ იმ ადამიანებზე, ვინც რეგისტრირებულია თბილისში, ანუ თბილისშია მიწერილი. თუ დევნილების განსახლების საკითხი არ არის თბილისის მუნიციპალიტეტის მერის პრეროგატივა, მისი პრეროგატივა სოციალურად დაუცველი ადამიანების უზრუნველყოფა, საცხოვრისით უზრუნველყოფა. ამისთვის მას უნდა მიანიჭოს სტატუსი, ეს რაღაცა თავისი კომისია უნდა მიავლინოს და მთელი რიგი ბიუროკრატული, მაგრამ პროცედურული, ასე ვთქვათ, პროცესები მიმდინარეობს ყოველ შემთხვევაში ამ საკითხთან მიმართებაში, მაგრამ არც ერთხელ მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი ამ ადამიანებთან მისული არ იყო. ყოველი მცდელობა მედიაციის არათუ საქმის წარმოების დაწყების, უბრალოდ ყურადღების დონეზეც კი არ იყო გამოჩენილი. თბილისის მერია, მათ შორის კალაძე, ცნობილი განცხადება გააკეთა, მან ფაქტობრივად რეალურად დაიბანა ხელი. ზუსტად ისე, როგორც საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ თავისი ძალიან დიდ ბიუჯეტიანი უწყების მანდატის არ გამოყენებით და ასევე აფხაზეთის მთავრობამ სამწუხაროდ არც ერთი ადამიანი, აი ამ რამდენიმე უწყების არც ერთი წარმომადგენელი ამ ეტაპამდე მან მისული არ არის და ელემენტარულად ადამიანების სათქმელი მოსმენილი არ აქვს. გულწრფელად რო გითხრათ, ქეთი, ჩემ წარმოდგენაში აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობა ამდენი ხანი არსებობდა, მხოლოდ იმიტომ, რომ ჟენევაში ვაჩვენოთ აფხაზებს და რუსებს იქ ჩამოსულებს, რომ აი ჩვენ ლეგიტიმური მთავრობა გვყავს აქ. რეალურად ფუნქციურად თითქოს დუბლირებული იყო აქამდეც მოვალეობები, დევნილთა სამინისტრო არსებობდა და არსებობდა აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობა და აი ვერ ხვდები
მე მიჭირს ყოველ შემთხვევაში განვასხვაო, რატომ არის ეს ყველაფერი ცალ-ცალკე. თუ გვაქვს აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობა, ანუ მთავრობა იმ ხალხისა, ვინც აფხაზეთიდან არის, რაღაც საჭიროა მათთვის ცალკე რაღაცა სამინისტრო უწყებების შექმნა, ხო? მაგრამ ამავე მთავრობამ ხნას იგივე. და ასევე წარმომადგენლობის პრობლემა, ხო? ჩვენ ამდენი ხანი არსებობს იდეა, რომ ჩატარდეს რაღაც არჩევნები, როცა დევნილები თავიანთ ლეგიტიმურ მთავრობას თვითონ აირჩევენ. როგორ უყურებთ ამ საკითხებს თქვენ? როგორ აფხაზეთის მთავრობის როლს, რეალურ ფუნქციას? უბრალოდ საბიუჯეტო მუხლი ხომ არ არის, რომ ფულს ხარჯავდეთ, ხომ? რა დგას ამ ყველაფრის უკან? სრულიად ლეგიტიმური კითხვა, მათ შორის მეც ხშირად მებადებოდა ეს კითხვა, იმიტომ რომ მე სრულიად სხვა საქმიანობით ვიყავი დაკავებული, ვიდრე მოვხვდებოდი ამ უწყებაში ჯანდაცვის მიმართულებას ხელმძღვანელობდი 8 წლის განმავლობაში და დამერწმუნეთ, რომ ჯანდაცვის თემა ეს იყო ჩემი საქმიანობის 30%, დანარჩენი 70% მიწევდა, მათ შორის სისტემურ კორუფციასთან ბრძოლა, ჩემს მანდატში შემოდიოდა ასევე ოკუპირებული ტერიტორიები, იმ ადამიანებზე ზრუნვა, ვინც არამხოლოდ გალის რაიონში ცხოვრობს ჩვენი მოსახლეობა, საქართველოს მოქალაქეები, არამედ საქართველოს მოქალაქეობის არ მქონე პირები, ანუ გულისხმობ აფხაზი ეთნოსის და არამხოლოდ იმ პროგრამასაც ყურირებდით? ამ პროგრამას ყურირებდით და ეს იყო სიმართლე გითხრათ ის მანდატი, რომელიც მოვიპოვე საქართველოს ჯანდაცვის ცენტრალური უწყების თუ რამე გამოვიდა სწორედ ამ ძალიან საინტერესო პროგრამა იყო, ძალიან საინტერესო იყო ეს პროცესი, ძალიან რთული, ბევრი ხელი შემშლელი გარემოება, თუმცა მეც მივიჩნევდი, რომ ჩვენ მხოლოდ ის რესურსი გაგვაჩნია, რომ ჩვენი ტერიტორიები მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი გზით გვაქვს შესაძლებლობა და კონფლიქტის მშვიდობიანი გზით ტრანსფორმაციის ფორმატი. თქვენ ახსენეთ ჟენევის ფორმატი, ჩემთვისაც ეს არ ვიცი, ეს ნომინალური პლატფორმაა, რომელიც ალბათ უნდა იყოს, იმიტომ რომ უბრალოდ სხვა არაფერი არსებობს, რამდენად ეფექტიანია და რამდენად პროდუქტიულია, რა შედეგს დებს. რუტინულობას დიპლომატიაში აქვს თავისი სივრცე, როგორც ამბობენ დიპლომატები, ამიტომ მეც არ მესმის ხოლმე. სწორედ ასე, არა, აბსოლუტურად ლეგიტიმურია. თუმცა როგორც ამბობენ, მნიშვნელოვანია, რომ სულ იმართებოდეს. არა, აუცილებელია. ახლა არის კიდევ იქ მეორე ინდივიდუალური ფორმატი, რომლის შესახებაც უბრალოდ მოგვტოვმა ადამიანებმა არაფერი არ იციან ეს. უკანაკარის რაღაცა მოლაპარაკების ფორმატი არის სინამდვილეში ეს იმისში ის რო იყო, რა ქვია, აბაშიძე კარასინის. აბაშიძე კარასინის, რომელიც არასდროს არ დაუქმებიათ, არასდროს არ გვიხილავს ჩვენ, მაგალითად მე დაინტერესებულ პირს არასდროს არ ვიცი ამ შეხვედრების ასე ვთქვათ, ფორმატი, დიალოგი, შინაარსის შედეგი და ასე შემდეგ, გარდა რაღაცა ფარული სატელეფონო მოსმენებისა, რომელიც მხოლოდ ესეთი გულითადი საუბრებით შემოიფარგლება. თუმცა აუცილებელია იყოს ეს ფორმატი, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ ტრანსფორმირებული სახით მომავალ. სწორედ ასეთი ნომინალურია ჩემთვის აფხაზეთის ასე ვთქვათ, ლეგიტიმური ხელისუფლების გარკვეული სტრუქტურები, რომელთა არსებობის გამართლება ჟღერს ასე, რომ ჩვენ როცა დავბრუნდებით აფხაზეთში, უნდა გქონდეს გზა კადრი. თითქოს ეს არის ერთ-ერთი ძლიერი არგუმენტი, რაც აძლევს ამ უწყებას ყოველწლიურად გაფართოების შესაძლებლობას. რაც შეეხება წარმომადგენლობით ორგანოს, ეს არის აბსურდული, სრულიად ასე ვთქვათ, წარმოუდგენელი ამბავი. ეს პარლამენტი, ასე ვთქვათ, აფხაზეთის არის არჩეული მაშინ ჯერ კიდევ როდესაც ტერიტორიული მთლიანობის საკითხი არსებობდა 91 წელს, მას შემდეგ ეს დეპუტაცია არ შეცვლილა. ანუ ფიზიკურად გარდაცვალების შემთხვევაში ხდება შტატის გაუქმება. ჯერ არჩევნები არ ჩატარებულა, მე ჩემს სასახლეში არ მიმიღია ამ ადამიანების არჩევანში მონაწილეობა და დღეს უკვე წამოვიდნენ თაობები. ეს არის ანუ რაღაც მომენტში მილევად რეჟიმში იქნება და აღარ უნდა გადარჩება? იცით რა, მილევადი რეჟიმია, ფაქტობრივად ასე გამოდის. არის ძალიან ბევრი მცდელობა იყო, რომ ჩვენც მათ შორის, აი ჩემს მეგობრებს ძალიან ბევრი მცდელობა გვაქვს, რომ რაღაცნაირად ეს მოქნილი პრაქტიკული, პრაგმატული და რეალურად რახან არსებობს, ამხელა ბიუჯეტია, ამხელა რესურსები იხარჯება, ხო? ამ ყველაფრის შენახვაში და შენარჩუნებაში რაღაცა ქმედითი იყოს მაინც, ხო? თუმცა მათ ძალიან კარგი მეგობრები ყავთ, მაგალითად ამ შემთხვევაში ეს თემა კონსტიტუციური ცვლილებები, ეს კონსტიტუცია უშუალოდ ირაკლი კობახიძის პატრონაჟის ქვეშ არის. თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, მისი ნათესავი არის ერთ-ერთი უწყების ხელმძღვანელი, რომელსაც დევნილთა სამინისტრო ეწოდება.
ვის მანდატშიც თვალჭრელიძის კი ბატონო. დაჩაგრული ადამიანები იყვნენ და ამიტომ ეს თემა არის ყოველთვის რაღაცნაირად ესე დამალული. ის ქმარია მგონი, ხო? დიახ, ოჯახის წევრია ფაქტობრივად. და ყველაფერი დღეს არის აწყობილი სამწუხაროდ ასე. ამ ადამიანებმა მიიღეს მონაწილეობა პრეზიდენტის არჩევნებში, ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის არჩევნებში, ხმოსნები არიან და აქედან გამომდინარე ეს არის ხელისხელსვანს პრინციპი, ერთმანეთი ესაჭიროება დასაზრდოებენ და ამასობაში ხდება ისეთი ტრაგიკული პროცესები, როგორც არის თვალჭრელიძე. სამწუხაროდ ეს ერთადერთი არ არის, როდესაც დევნილების ესეთი 30 წლიანი პრობლემა სამწუხაროდ დღესაც ღიაცის ქვეშ ესე უგულვებელ ყოფილია, ნიველირებულია და პრაქტიკულად არ ვიცი, აი წარმოდგენაც არ მაქვს როგორ დასრულდება ეს ამბავი. უნდა საინტერესო თემას საუბრობთ ძალიან და თქვენ თქვით რომ მათ შორის თქვენ ეს უწყება კურირებს იმ ნაწილს იმ ადამიანებს რომლებიც ამ წუთას ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე არ ცხოვრობენ, ხო? გალში ცხოვრობენ და ასევე ვინ ჩვენი მოქალაქეები არ არიან. და სწორედ ამ ჯანდაცვის პროგრამაში არიან ჩართულები. თანაბარ პირობებით ექცევა სახელმწიფო აი გალში ცხოვრებ ქართველებს და ეთნიკურ აფხაზებს, რომლებიც თქვათ სამკურნალოდ გადმოდიან საქართველოში. ძირითადად სამკურნალოდ. ანუ ვიზა ლიბერალიზაცია იყო ერთ-ერთი მიმზიდველი თემა. მოდი მე მსმენია რომ აი მათ შორის ადამიანებისგან ვინც აწუხებთ ეს თემა რომ მიიჩნევა რომ მე ჩემი ნაცნობმა გარდა რომ გადმოვიდეს იმანო გადაიხადოს ფული და აფხაზი რომელიც იქიდან გადმოვა იმან ის ფულს არ გადაიხდის და რატომ ყოფს სახელმწიფო ასე ისიც აფხაზეთია და ისიც ის საერთოდ ჩვენი მოქალაქეა ხო? ამ კითხვისთვისაც განსაკუთრებული მადლობა, იმიტომ რომ მე არაერთი ასე ვთქვათ წინადადება მაქვს წარდგენილი მათ შორის ფინანსური ანგარიშგებაც რა დაუჯდებოდა სახელმწიფოს რომ ადამიანებს რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობენ ოკუპაციის წნეხის ქვეშ ცხოვრობენ და ეს არ არის დიდი რაოდენობა ყოველწლიურად მცირდება სამწუხაროდ ჩვენ ვიცით ბევრი მიზეზის გამო ხო ეს არ არის მხოლოდ ვთქვათ ასაკობრივი და ფიზიოლოგიური მომენტები ბევრი მიზეზის გამო ნუ მათი რიცხოვნობა მკვეთრად მცირდება იქ ახალგაზრდები არ ჩერდებიან ანუ ბმა ფაქტობრივად არანაირი ხელშეწყობა სახელმწიფოს მხრიდან რომ мотивация გაუჩინოს. სინამდვილეში ეს ხო ჩვენი მეციხოვნეები არიან მართ ამ გაგებით რომ რაღაცა ჩვენ ვერც წარმოვიდგენთ რომ შეიძლება ქართულად ლაპარაკისთვის დღეს ვინმე დაჩაგროს და ხო ჩვენ აქ ხდება საქართველოს ტერიტორიაზე ხდება გალში ხდება გალში ხდება და სახელმწიფოს არც ერთ ეტაპზე არ გააჩნდა ნება რომ ამ ადამიანებისთვის შემოთხოვნა იყო მათზე მორგებული ჯანდაცვის პაკეტი. და ეს ჩვენ არ გვაქვს. არ არსებობს ეს. ანუ უხეშად რო თქვა, აი ხა თქვა, სოხუმელი აფხაზი გადმოვა აქ იმკურნალებს უფასოდ. დიახ. გალელი ქართული გადმოვა და ის უფასოდ ვერ იმკურნალებს. არა, საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა. ხო, რაც ყველას გვეხება, ხო? ანუ ვერ იმკურნალებს. მოსის რეჟიმი, სადაც თქვენ იცით იქ საშვები რა რთულად მისაღწევია და პასპორტიზაციის თემა, ანუ უმძიმესი თემა. ეს საშვები კიდევ ლიმიტირებულია, ესე არ არის, ანუ ფინანსებთან არის დაკავშირებული ტრანსპორტირება, იმენგურის ხის გადმოსვლა, ანუ მორალური წნეხი და ის დამცირება, ნუ ეს კიდევ ცალკე ისტორია, რას გადიან, ფაქტობრივად საბაჟო კონტროლს გადიან ენგურის ხიდზე, ესეც არ არის შემთხვევითი თემა. ანუ უწევთ მთელი რიგი ბარიერების გადალახვა, რომ მოაღწიონ საქართველოს ვითომ კონტროლირება ტერიტორიას ხელისუფლების მიერ და უწევთ ზუსტად იმ დროში გაწელილი ბიუროკრატიული პროცესების გავლა, მაგალითად საყოველთაო ჯანდაცვის რიგითი მომხმარებელი, თქვენ იცით, თვეების განმავლობაში ელოდება კომისიურ დაფინანსებას. მე ვცდილობდი, რომ რაღაცნაირად ცოტა მოქნილი გაგვეხადა ეს ჩემი ყოფნის პერიოდში, სპეციალური პროგრამა გავაკეთე, რომელიც გალელი ქართველებისთვის იქნებოდა მორგებული და ვცდილობდი, რომ ეს თანაგადახდის თემა სრულად დაგვეფარა, მაგრამ ეს არის წერტილოვანი დარტყმები და ეს არ იყო სისტემური სამწუხაროდ. ეს არ არის სახელმწიფოს კეთილი ნება, ანუ კეთილი ნება ცირცხვილი ამას რომ დაარქვა, უბრალოდ ზრუნვა ელემენტარული მისი ვალდებულება. ოკუპაციის წნეხის ქვეშ მცხოვრები თავისი ამ ხალხს გამორჩეული პატრონობა ჭირდება, ხო და გამორჩეული ყურადღება ჭირდება ყველა შემთხვევაში. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, რაზეც ახლა თქვენი საუბრეთ კეთით და მადლობა მათ შორის რომ ეს კარგად ახსენეთ ეს თემა, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ ნუ ცოტას ვლაპარაკობთ ამ თემაზე, ეს დიდი პრობლემაა. მოდი რომ დაუბრუნდეთ და ამით დავასრულოთ, კვლავ მინდა რომ სოციალურ ნაწილზე ვილაპარაკოთ. თქვენ ახსენეთ რომ ახლა რა არის ის პროცედურები რეალურად, რისი გავლის მეშვეობითაც რომ ურჩიოთ მათ შორის თქვენ დევნილებს, იქნებ იცოდეთ მოკლე გზები, როგორც შეიძლება სახელმწიფოსთან ამ შემთხვევაში უფრო სწრაფად გამონახონ გზა, ხო? მათ შორის ამ ხალხმა ვინც თვალჭრელიძის ქუჩაზე ცხოვრობს, ვინმე შეაწუხონ. აქვს აზრი რომ იგი აფხაზეთის ლეგიტიმურ მთავრობაში ვინმე შეაწუხონ?
ძალიან რთული კითხვა გამომდინარე იქიდან, რომ პასუხიც ჩიხში მოქცეულია. აფხაზეთის ლეგიტიმურ ხელისუფლებას არც ამის ფინანსური რესურსი გააჩნია და არც ასე ვთქვათ, უნარი, რომ მედიაცია გაუწიოს იმ უწყებასთან, ვისაც შეუძლია ამ ადამიანების მე ყოველ შემთხვევაში ახლა ამ წუთას დევნილებზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ აქ არის მრავალმილიონიანი ბიუჯეტი ამ უწყებაში, ესეც ძალიან საინტერესო უწყებაა, რომელსაც უბრალოდ ევალება, რომ ეს საკითხი მოაგვაროს ადამიანებს. კონსტიტუციით არის გაცხადებული, რომ ღირსეულ დაბრუნებამდე ღირსეული საცხოვრებლით და უზრუნველყოფს სახელმწიფო. ანუ რა თქმა უნდა, არც ერთი პუნქტი არ სრულდება, რომელ ღირსებაზეა საუბარი. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, ალბათ თქვენი კორესპონდენტები პრინციპში იყვნენ და ვერ წარმოიდგენთ იმ ემოციას და იმ სისასტიკეს და იმ საშინელებას, რაც 21 საუკუნეში, აი დღეს დღევანდელობაში ადამიანებს დამართეს, აი ესე არ ვიცი, სიზღი საკუთარი მოქალაქის მიმართ, პატარა ბავშვების მიმართ, ეს იყო წარმოუდგენელი რეალობა.